საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ჩვენ გაკვეთილის თემა გეომეტრიული ფიგურები, წრფეებისა და სიბრტყეების ურთიერთგანლაგების შემთხვევები. გეომეტრია მათემატიკის ნაწილია. ეს მეცნიერება ათასწლეულებს ითვლის. განვითარების კვალობაზე ადამიანებს ჭირდებოდათ მიწის გაზომვა, მოცულობის გამოთვლა, მიწის გაზომვა გულისხმობ ხან სიგრძის გაზომვა, ფართობის გამოთვლა და ასე შემდეგ. ისინი ამჩნევდნენ კანონზომიერებებს და მიღებულ ცოდნას თაობიდან თაობას გადასცემდნენ. ცნობილია უდიდესი მეცნიერი ევკლიდე ბერძენი, რომელიც მოღვაწეობდა ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-3 საუკუნეებში და ჩვენამდე არის მოღწეული მისი ცნობილია მისი ნაშრომის შესახებ, რომელსაც ევკლიდეს საწყისები ჰქვია. აი, თქვენ ალბათ მრავალჯერ გსმენიათ ეს სიტყვა წერტილი. წერტილი ეს არის საწყისი ცნება, მისი ის არგანი საზღვრება. ევკლიდე წერტილის შესახებ აი ასეთ განმარტებას გვაძლევს წერტილისას, რომ წერტილი ეს არის ის, რასაც ნაწილები არ აქვს. თქვენ იცნობთ გეომეტრიულ ფიგურებს, მაგალითად კუთხე. ასევე იცნობთ სამკუთხედს, კვადრატი, მართკუთხედი. თითოეული ეს ფიგურა წერტილებისგან შედგება. ეს ფიგურები ბრტყელი ფიგურებია. ბრტყელი ფიგურა ნიშნავს, თუ მე განმარტავ ბრტყელ ფიგურას, როგორ უნდა მივხვდეთ ფიგურა ბრტყელია თუ არა. თუ ფიგურის ყოველი წერტილი მიეკუთვნება ერთსა და იმავე სიბრტყეს, ასეთ ფიგურას ბრტყელი ფიგურა ეწოდება. აი, მე უკვე ვახსენე სიბრტყე. სიბრტყეს, როგორც ასეთი ზოგადად განსაზღვრება, ასევე არ აქვს. განსაზღვრების გარეშე მიიღება. სიბრტყეზე წარმოდგენას გვაძლევს მაგალითად დაფის ზედაპირი, მაგიდის ზედაპირი, უძრავი წყლის ზედაპირი და ასე შემდეგ. როდესაც ჩვენ სიბრტყეს გამოსახავთ, გვინდა ვისაუბროთ სიბრტყეზე, აი შეგვიძლია დავხაზოთ აი ასეთი ოთკუთხედი და ვამბობთ, რომ აი საუბრობთ ალფა სიბრტყეზე. ჩავწერ აი ეს ალფა სიბრტყე. ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ, რომ ეს ოთკუთხედი ყველა მიმართულებით უსასრულოდ გრძელდება. სიბრტყე არის უსასრულო. აღვნიშნოთ დაბაზე ორი წერტილი, ა და ბ წერტილები. აი მე დავხაზე აბ მონაკვეთი და აბ მონაკვეთის ბოლოები არის ა და ბ წერტილები. სხვა მონაკვეთი, რომლის ბოლოებია ა და ბ წერტილები, არ არსებობს. აბ მონაკვეთი ერთადერთია. აღვნიშნოთ აბ მონაკვეთზე რაიმე წერტილი. აი, მე მას ვარქმევ ცეს, ვამბობთ, რომ ცე წერტილი მდებარეობს ა და ბ წერტილებს შორის. ყოველი წერტილი, რომელიც აბ მონაკვეთს მიეკუთვნება და ა და ბ წერტილებისაგან განსხვავებულია, აბ მონაკვეთის შიგა წერტილებს ვუწოდებთ, ყოველ ასეთ წერტილებს. დიახ, აბ მონაკვეთი გავაგრძელოთ ბ წერტილის მხარეს. აი აბ მონაკვეთი და გავაგრძელოთ ბ წერტილის მხარეს. მიღებული გეომეტრიული ფიგურა არის აბ სხივი. სხივის ჩაწერისას პირველად წერტ სხივის საწყის წერტილს, სათავეს და ასევე ვკითხულობთ: აბ სხივი. თუ აბ მონაკვეთს გავაგრძელებთ ა წერტილის მხარეს, ანუ წარმოვიდგენთ, რომ ის უსასრულოდ გრძელდება, ა წერტილის მხარეს ჩვენ მივიღებთ ბ ა სხივს. ბ ა სხივი და ასევე ჩავწერთ.
ეს არის ბა სხივი. Თუ აბე მონაკვეთი გავაგრძელეთ ორივე მხარეს, ისევე როგორც ჰას მხარეს, ასევე ბეს მხარეს და წარმოვიდგინოთ, რომ ის უსასრულოდ გრძელდება, მიღებული გეომეტრიული ფიგურა არის წრფე. ვიდრე შემდეგ საკითხზე გადავიდოდე, საინტერესოა, რომ ტერმინოლოგიაში იყო ქართველი მეცნიერი გიორგი ნიკოლაძე, რომელმაც შემოიღო ეს ტერმინები: წერტილი, წირი, წრფე და ასე შემდეგ. Ადი ახმაშ ახლა ჩვენ აქ ვხედავთ უკვე აბე წრფეს და შევნიშნოთ, რომ თუ ა წერტილზე და ბ წერტილზე ვავლებთ წრფეს, სხვა წრფე ამ ორ წერტილზე არ გაივლება. ესე იგი, ორ წერტილზე შეიძლება გავავლოთ მხოლოდ ერთი წრფე. გავაგრძელოთ საუბარი წრფეების ურთიერთმდებარეობის შესახებ. განვიხილოთ ორი წრფე, დავუშვათ, აი ეს არის ა წრფე, მე ახლა აი ასეთ აღნიშნას ვაკეთებ ა წრფისას და მეორე წრფე განვიხილოთ, დავუშვათ, ეს არის ბ წრფე. ამ შემთხვევაში ვამბობთ, რომ ა და ბ წრფეები იკვეთება, მე გადაკვეთის წერტილს აღნიშნავ, თქვათ კ ასოთი, ესე იგი, თუ ორ წრფეს აქვს ერთი საერთო წერტილი, მაშინ ეს წრფეები გადამკვეთი წრფეებია. განვიხილოთ წრფეთა ურთიერთმდებარეობის სხვა შემთხვევა. დავუშვათ, ეს არის რაიმე ა წრფე. და აი ეს კი ბ წრფეა. ა და ბ წრფეები ერთ სიბრტყეში მდებარეობენ და ერთმანეთს არ კვეთენ. ასეთ შემთხვევაში ა და ბ წრფეებს პარალელურ წრფეებს ვუწოდებთ. ჩანაწერი კი აი ასე კეთდება: ა პარალელურია ბ-ში. მივაქციოთ ყურადღება განსაზღვრებას. ორ წრფეს, რომლებიც ერთ სიბრტყეში მდებარეობენ და ერთმანეთს არ კვეთენ, პარალელური წრფეები ეწოდება. წერტილზე, რომელიც სიბწრფეზე არ მდებარეობს, აი მე გავიღებ წერტილს, რომელიც ა წრფეს არ მიეკუთვნება. ვარქმევ სახელს, თქვათ, ეს არის M წერტილი. M წერტილზე უამრავი წრფე გაივლება. მათ შორის ერთადერთია ისეთი, რომელიც იქნება ა წრფის პარალელური. მაშინ M წერტილზე, რომელიც წრფეზე არ მდებარეობს, შეიძლება გავავლოთ მოცემული წრფის პარალელური მხოლოდ ერთი წრფე. ამჯერად თქვენთვის უკვე ნაცნობი ფიგურის მაგალითზე ჩვენ ვნახავთ პარალელურ წრფეებს, ასევე გადამკვეთ წრფეებს შევნიშნავთ, მაგრამ ვიდრე უშუალოდ ამ წრფეებზე ვისაუბრებდეთ, მე მინდა გაჩვენოთ რამდენიმე გეომეტრიული ფიგურა. თქვენ ახლა ხედავთ მართკუთხა პარალელეპიპედს. მე დავხაზავ ამ ფიგურას. და ვარქმევ სახელს: ა ბ ც დ, ა პირველ ა ერთი ბ ერთი ც ერთი დ ერთი. მე დავხაზე მართკუთხა პარალელეპიპედი. ამ ფიგურას ჩვენ ისევ დაუბრუნდებით. კუბი, თქვენთვის ნაცნობი ფიგურა, ასევე შეგვიძლია ჩვენის ნახაზი წარმოვადგინოთ. ცილინდრი. აი ეს გეომეტრიული ფიგურა, რომელსაც უწოდებთ ცილინდრს. დავხაზოთ ეს ფიგურაც.
ეს არის ცილინდრი, კონუსი. აი ესეთი გეომეტრიული ფიგურა, რომელსაც თქვენ მომავალში შეისწავლით. აი ასე, უნდა დავხაზოთ კონუსი და აი დავხაზავ აგრეთვე პირამიდას. აი თქვენ დაფაზე უკვე ხედავთ პირამიდას. დაუბრუნდით მართკუთხა პარალელეპიპედს. ჩვენ საუბრობდით წრფეებისა და სიბრტყეების ურთიერთგანლაგების შემთხვევებზე. და აი პირამიდის მაგალითზე ნახაზზე ვიპოვოთ პარალელური წრფეები. ვამბობ პარალელური წრფეები და რა თქმა უნდა, როდესაც დავასახელებ AB წრფეს, გულისხმობ რომ AB წრფე აქ წარმოდგენილია მონაკვეთი, უნდა წარმოვიდგინოთ რომ ის ორივე მხარეს უსასრულოდ გრძელდება. და ვიპოვოთ AB წრფის პარალელური წრფე. AB წრფის პარალელური წრფე აქ დავასახელებთ A1 B1 არის. თქვენ იცით რომ A1 B1 B ეს არის მართკუთხედი. აქვე შეგვიძლია ჩვენ ის ვნახოთ, აი მართკუთხედია. ასევე A1 B1 C1 D1. აქ როგორც ჩანს ნახაზზე ცოტათი კვადრატსაც კი გავს, მაგრამ თქვენ იცით რომ კვადრატი არის ისეთი მართკუთხედი, რომლის ყველა გვერდი ტოლია. ასე რომ ზოგადად აქ შეიძლება გქონდეს როგორც მართკუთხედი, ასევე კვადრატი. მაშასე A1 B1 C1 D1 მართკუთხედია. ასევე მართკუთხედია ABCD და მე ყველას არ დავასახელებ, კიდევ ერთ-ერთ მათგანს დავასახელებ D D1 C1 C. აი ამ მართკუთხედებს პარალელეპიპედის წახნაგებს ვუწოდებთ. ასევე ჯერჯერობით დავეუფლოთ ტერმინებს კიდევ: A წერტილი, B წერტილი, C წერტილი და D წერტილი არის მართკუთხა პარალელეპიპედის წვეროები. ასევე თქვენ ხედავთ A1 B1 C1 D1 ასევე მართკუთხა პარალელეპიპედის წვეროებია. მონაკვეთებს AD DC BC და ასე შემდეგ იმ მონაკვეთებს რომელსაც თქვენ უყურებთ ჰქვია მართკუთხა პარალელეპიპედის წიბოები. მაშ ჩვენ ამ მართკუთხა პარალელეპიპედის მაგალითზე პარალელური წრფეები უკვე დავასახელეთ. შეგვიძლია დავასახელოთ გადამკვეთი წრფეებიც, მაგალითად C1 წრფე კვეთს B1 C1 წრფეს. ასევე DC წრფე კვეთს DD1. ანუ გადამკვეთი წრფეების წყვილები დავასახელეთ. A1 B1 C1 D1 სიბრტყე პარალელურია ABC სიბრტყისა. მაშ ორი სიბრტყე, რომელთაც საერთო წერტილი არ აქვთ, არის უწოდებ ორ სიტყვას პარალელურს, თუმცა საერთო წერტილები არ აქვთ. და ჩვენ შემთხვევაში AB1 C1 D1 პარალელურია ABCD სიბრტყის. შეიძლება დავასახელოთ პარალელური სიბრტყეების სხვა წყვილებიც. მაგალითად A1 B1 B პარალელურია D D1 C1 C სიბრტყისა. მე გავავლებ აი ამ მონაკვეთს, A1 C1 მონაკვეთს და ვისაუბრებ A1 C1 წრფის შესახებ. როგორც უკვე ვთქვით, ჩვენ მას წარმოვიდგენთ, რომ უსასრულოდ გრძელდება. მივაქციოთ ყურადღება აი ამ წრფეთა აი ამ წყვილს, A1 C1 და D1 D. როგორც ხედავთ, ეს ორი წრფე ერთ სიბრტყეში არ მდებარეობს. ეს წრფეები ერთმანეთს არც არ გადაგვეთენ. მაშ თუ წრფეები ერთმანეთს არ კვეთენ და ერთ სიბრტყეში არ მდებარეობენ, ასეთ წრფეებს აცდენილი წრფეები ჰქვია. მაშ აცდენილი წრფეების წყვილია A1 C1 და D D1. ასევე აცდენილი წრფეებია A1 C1 და B B1. შეიძლება აცდენილი წრფეების სხვა წყვილების დასახელებაც ამ ნახაზის მიხედვით. და ბოლოს ვისაუბროთ წრფისა და სიბრტყის პარალელობის შესახებ. აი წარმოვადგენ სიბრტყეს
გაცრავად. Თქვათ ეს ალფა სიბრტყეა, წრფეს უწოდებთ სიბრტყის პარალელურს, თუ წრფეს სიბრტყეს და საერთო წერტილი არ აქვს. Და აი, მე შემიძლია აი ამ ფიგურაზე ვაჩვენო, ანუ მართკუთხა პარალელეპიპედი. Თუ წარმოვიდგენთ აი ამ მონაკვეთს, რომელიც როგორც წრფეს, ანუ უსასრულოდ გრძელდება ორივე მხარეს, მაშინ აი ეს სიბრტყე და ეს წრფე, რა თქმა უნდა, ერთმანეთს არ გადაკვეთენ, მაშ გამოდის, რომ ეს წრფე ამ სიბრტყის პარალელურია. Მაშ ასე, ჩვენ გავიხსენეთ გეომეტრიული ფიგურები, ბრტყელი ფიგურები და სივრცული ფიგურები. ვისაუბრეთ პარალელურ წრფეებზე, აცდენილ წრფეებზე. ვაჩვენეთ წრფისა და სიბრტყის პარალელობა მართკუთხა პარალელეპიპედის მაგალითზე ნახაზის მიხედვით. ასევე ვაჩვენეთ პარალელური სიბრტყეები. გაკვეთილი დამთავრებულია, გისურვებთ წარმატებებს.